მოგესალმებათ ბიზაშვილები, გაფრენილები. დღეს ეს არის ჩვენი პირველი ვიდეო ამ YouTube არხზე. ამ ჩემ ბიძაშვილს კიდევ ცალკე აქვს და დააფოლოვეთ. ხო, ანდრია 777 მაწერია დროზე კი არა დამაფოლოვე რა, შტერო რატო თქვი დამაფოლოვეო? ხო რა გამოიწერეთ, რაც არის. კაროჩე დღეს ჩვენ არ წიობ შენი. გაჩემდი. ესე იგი ჯერ ვითამაშებთ Roblox-ს, შემდეგ გადავალთ ზოგჯერ Craftman-ის ვიდეოზე. მერე ჩემი იმაებშიც დაწევთ კაი, რა ქვია, მოლაპარაკეები აა იცი კაი, შევალ ახლა Squid Game Tower-ში შევიდეთ. კი, შევიდეთ. ესე იგი დღეს ვითამაშებთ ამ Squid Game Tower-ს და მოგიყვებით. ესე იგი, რეალურად, ეხლა ჩვენ გვიყენია ბექონის სკინები. მაგრამ რეალურად გვაქვს Robux-ები. აი ეს რა, აი ეს ბექონი. ბექონი. რატო დაგ? ბექონი. მაგრამ რეალურად ჩვენ გვაქვს რობუქსები და მტკიცებულებასაც გაცვენებთ. იდიოტ, აი ეს რო არ. აი ესე. პრო ანდრია, პრო არა ხვი. მოიცე? წამომალე. თუ რა 1 2 3. We are the champions. They are. მოკლედ, დიახ, რობუქსები გვაქვს, სკინები ძალიან მაგრები გვიყენია. არა, შტერო. ბიჭო, რობუქსზე ვამბობ. აა, ოი. ოიმე, შენს გამო ახლა ლამი. მე რომ გაფრენილი ხარ მართლა, ოღონდ გეუბნები მართლა. ვაიმე, ვაიმე, ეს რა არის? შოპზე დამეჭირა შენი, რატომ თასავ? მინდა რომ გინდა რომ გამასწრო? ვაიმე, არ მოკვდექთ ხო? მოკლედ, მართლა გაფრენილები ვართ, ამიტომ ნუ შევიბიჭდებთ ჩვენს გიჟობებს. კიდე დავდებთ ხოლმე ჩვენს სისულელე ვიდეოებს, აი სახეები როგორც ჩანს. დაითამაშე. და მე მტკიცებულებასაც გაჩვენებთ რობუქსების. ჰარო ჰარო ჰარო. პარო პარო პარო. იმედი მაქვს ცოტა გამომწერი გვეყოლება. რა კაი იქნებოდა ახლა fuck you-ს დაწერა რომ შეგეძლოს ამაში, მაგრამ არ გიჩვენებს მერე ცუდი სიტყვა რო არის. და bitch, როგორ მინდა რომ დავწერო ხოლმე ვინც მაპრა ვაი ე, გამიჭე და ე, რა იანქნა. ერთ ეწოთე. მოკლედ, გაცნობის ეხა მოგიყვებით ჩვენს შესახებ. მოდი გავიდეთ რამე. შედი სადმე და დაგიჯოინდები. ესე იგი, მე ვარ მარიამი. ვაიმე! მე ვარ მარიამ შუბითიძე. მე ვარ მარიამ შუბითიძე. 10 წლისები ვართ ორივე. ხო. ვინც ჩემზე პატარა ხართ. იტყუება სამი თვით პატარა, ეს რომ იცოდეთ სამი თვით პატარაა ჩემზე. შენზე 2 მილიარდი თვით პატარა არა ვარ. სამი თვით პატარა, მაგრამ მდკდ. დიდი ვარ. გაჩუმდი რა. Shut up. მალე. ლოლ მალე. ლოლ გინდა ბეთა. შენ თვითონ. ბოქსინგ ბეთაში. არა ბიჭო. აუ მე დამიჯოინდი კაცო. დამწყმაში არა ხარ ვაფშე რა. აუ არ. Slap Tower-ში შევიდეთ. არა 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 არა. Tower-ი არ მე ვარ. აუ მე ვიცი ერთი tower-ი შემომიერთე. მალე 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 მალე. ახლავე შტერო. გაფრენილი ხარ? ვაუ. ესე იგი მე მაქვს მაგარი ფეთქებადი ხაზი. წყნარი მშვიდი ვარ, მაგრამ ამას თუ გავუქანებ აი ეს საწყალი, მოდი ხო. ტროლპინი რა ტროლპინი ბიჭო? ეს სხვანაირი არის, ისეთი კი არ არის. მოკლედ ჩვენს ლაპარაკს ყურადღება არ მივაქციოთ, იმიტომ რომ არ აა აშკარად გვეტყობა რომ შტერები ვართ, გიჟები. მაგრამ შენაირი ტვინი არა გაქვს თავში. ოე, ყანა. მეთქი იმას მეძახი. ე, შენ მოგიტყდა ტოტი. ვაიმე მეთქი რას მეთქი რასა? აი ეს ჩემი საყვარელია ლალი. ეს რა არის გეხვეწები? თუ არ გინდა მაშინ არ მინდა. წადი. აუ. კაი, მოგებო მეგობრებო და დაგემშვიდობებით ამით და თუ კომენტარები იქნება რომ გააგრძელეს ვიდეოებიო, დავდებთ ძალიან სასაცილო პრიკოლ იმიტომ რომ მერე ძალიან ბევრი იქნება, თქვენ აღარ მოისურვებთ ხოლმე ამდენი ყურებაო და რავი, მეტსადინეობა გინდათ მერე და ასე შემდეგ, მაგრამ ვის უნდა ერთი ვის მეტსადინეობა, არც მე არ მინდა და რავი, კაი, კარგა რა. კაი, მოკლედ არ შემიჩნიოთ ამის ლაპარაკი და აი, დროზე კარგად თუ ახლა. აა! ზაფხულში, როდესაც შემოვლენ ჩვენი დეიდაშვილები, მამიდაშვილები, ბიძაშვილები, გადავიღებთ პრიკოლ ვიდეოს, ძალიან ძალიან პრიკოლ ვიდეოს და იმედი მაქვს მოგეწონებათ. მეც დავდებ ჩემ არხს. კარგად.